ადამიანის უფლებები, დემოკრატია და ქართული კულტურა თემაზე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა პუბლიცისტისა და საქართველოს პარლამენტის წევრის ფრიდონ საყვარელიძის საჯარო ლექცია მოისმინეს. ლექციაზე ყურადღება ქართულ კულტურასა და ტრადიციაში ოდითგანვე ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიული პრინციპების წინა პლანზე არსებობას ქართულ კინოხელოვნებაში, პოეზიასა თუ ფოლკლორში მათ ხაზგასმას დაეთმო. მომხსენებელმა კონკრეტული ფაქტებით ევროპული და ქართული ღირებულებების თანხვედრაზეც ისაუბრა. საჯარო ლექცია აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს პროგრამის უმაღლესი განათლების ხელშეწყობა ფარგლებში ჩატარდა. პროექტის ფარგლებში ივნისის ჩათვლით მსგავსი 6 აქტივობის ჩატარება იგეგმება. მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს აქ მოსაზრება, რომ ადამიანის უფლებები, დემოკრატია, ეს ყველაფერი არ არის ქართული კულტურის ბუნებრივი და განუყოფელი ნაწილი, ეს არ არის ქართული ღირებულება, არამედ არის შემოტანილი და თავსმოხვეული დასავლეთისგან. ეს ღირებულებები ოდითგანვე განუყოფელი და ბუნებრივი ნაწილი იყო ქართული ღირებულებების. ამას მეტყველებს ქართული ისტორია, ტოლერანტობის არაერთი მაგალითები, არაერთი მაგალითი, თუნდაც დავით აღმაშენებლის დროს სასამართლო სისტემა, რომელიც საქართველოში არსებობდა. საინტერესო აღმოჩნდა განათლების სამინისტროსთვის ჩვენი საჯარო ლექციის თემა. საჯარო ლექციის თემა არის ადამიანის უფლებები, დემოკრატია და ქართული კულტურა. ვფიქრობ, მეტად საინტერესო თემა შეირჩა სტუდენტების დაინტერესება და ჩართულობა. მადლობა საშუალებას, ვიფიქრო, რომ თემა ძალიან აქტუალურია.